მოდი ბიჭო, მოდი. ამაი აქ რა უნდა, ეს ხა მეკლდა ეხლა რა. რა გინდა ბიჭო შენ აქ? მოდი მეთქი, ნუ გაჯიუტდები, მოდი ეხლა აქა კაცო, ა. აი შენია? ე რა არის ბიჭო, შენ გამძარცვე? არა რა, მე გაგძარცვე, კაცო. მთელი დღეა ქურდ ბაცაცებს დავზნევ, მე დავიჭირე. ჩემი ისით ვაწარმოებდი გამოძიებასა. მაიტა ეხლა მართლა იდი ნახუი რა. შენ ვინაი ყოფილხარ ბიჭო? როგორ მოახერხეთ დაკარგული ნივთების აღმოჩენა? აა, ისა ოთხნი იყვნენ, ოთხნი. ერთს დანა ქონდა, მეორეს თოფი, მესამეს კიდე ისა ძაღლი ყავდა, აი ეს დიდი ჯიშისა რა, დიდები რო არიან, აი კბილებს რო კეტავს ესე მაგრათა, აი ეგა, კიტი, აი ეგ ყავდა. ხო და მეოთხეს კიდე მეოთხეს ისა მეოთხეს ის სამნი ოთხ არა ოთხნი იყვნენ სულა ძაღლიანათა. ხო. და თქვენ რა კომენტარს გააკეთებთ აღმოჩენასთან დაკავშირებით? რავი, აბა რა უნდა ვთქვა. სირი მეგონა და კაცი ყოფილა.